izacir gazi sakme procuratura munda gamoizios lelo pirdapir mimartav shotazis uzqebas tsamoigos sakme shinaga sakme da saministrodan da gamoizios savaraudo gaqalbebis aseve dashinebis ambavi registratori rom shashinebuli amas misi komentaris adastureps ambobs rom araper tsulis natkvamidan magram agarts laparakis surs rogori am dros otsnebis pozitsia martval gundshi qulav amtkitseben rom archonebi ar gaqalbebula da tsalkelus shemtkhobs isini aritsnoben opozitsiashi ki აცხადებენ რომ ამ ცალკეულმა შემთხვევამ ანუ ერთმა ქალმა შანტაჟისტთა სისტემის სრული ლუსტრაცია ერთდროულად მოახერხა. ეს სისტემა კი უნდა დაინგრეს. სალომე ჩადუნელმა მოისმინა განცხადებები, მას ვთავთ ახლა პირდაპირ ეთერში. სალომე, ფაქტია რომ საქმე არის რეზონანსული, მაგრამ არის თუ არა ის რეალურად ყურადღების ქვეშ, თუნდაც ფორმალურად საგამოძიებო უწყებების მხრიდან? Tiah, sa intereso faktia is rom gamozieba daqebulia vitsit, es kushin gaxda tsnobili mas shemdgom rats iza chirgadze gamokitkha Kutaisis sapatrulo politsiam, tumsa meore dghia presamsakhurisgan tsdilob miviqo informatsia ra mukhrit aris gamozieba daqebuli, tumsa am dromde ver gavarqviat, imets vitovebt rom dghis bolomde mait gvetsodineba ushalot mukhli sakmis tsarmoebisa, tumsa iza chirgadze varaudos rom sakmi aris daqebuli savaraudo mukharisa da zetsolis faktze da ara gaqalbebis skemastan dakavshirebis soret am motkhonit mimarta გაყალბების სქემაზე გამოძიების დაწყების მოთხოვნით მიმართა მოძრაობა ლელოს წარმომადგენელმა ანა ნაცრიშვილმა დღეს პროკურატურასთან ნახოთ უკვე რა გადაწყვეტილებას მიიღებს ირაკლი შოთაძის უწყება. იქამდე კი გეტყვით რომ იზად ჩირგაძეს სამოქალაქო გმირობის მაგალითს უწონებენ ოპოზიციური პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები და აცხადებენ რომ იზად ჩირგაძემ არ შეუშინდა შანტაჟს და პირდაპირ დაუპირისპირდა სისტემას და ასე ვთქვათ ლუსტრაცია მოახდინა ქართული ოცნების გაყალბების სქემისა. ისინი მათ არ აქვთ მოლოდინი რომ გამოძიება ამ პროცესს კითხვებზე პასუხს გასცემს, გამოძიება რაიმეს კონკრეტულს, თუმცა აცხადებენ რომ იზა ჩირგაძის უსაფრთხოება არის დასაცავი. Ის რომ ქალბატონი იზა თვითონ ამბობს იმას რომ შეეშინდა რომ ოცნებისგან და მისი სამთავრობო მხრიდან არ ყოფილიყო ზეწოლა, ეს უკვე იმას ნიშნავს თუ რამდენად შანტაჟის ქვეშ არის ჩვენი ხელმოსახლეობა და რამდენად მოლოდინები ისეთი აქვთ რომ ხელისუფლებამ და სახელმწიფო პარტიამ შეიძლება აშანტაჟოს ადამიანი. ამის გამო ეს ქალბატონი წავიდა და დაიმალა. ძალიან მიხარია რომ გამოჩნდა, ძალიან მიხარია რომ ჩვენებას არ გადადის ყოჩა ღმას და რავი ღმერთმა გვიმრავლოს ესეთი მოქალაქეები საქართველოში. ეხლა მთავარი არის რომ იმ ჩვენების საფუძველზე, რა ჩვენებასაც ქალბატონი ირმა იზა ამბობს, დაიწყოს გამოძიება და შესაბამისად გაუქმდეს გაყალბებული არჩევნები ქუთაისში. ეს არის ნომერი პირველი მოთხოვნა. ივანიშვილის რეჟიმი დღეს ქვეყანას მართავს გაყალბების მეშვეობით და ასევე ძალადობის მეშვეობით. იზა ჩირგაძემ, რომელმაც ღია დილაპარაკა იმ გაყალბების საშუალებებზე, დღეს პრაქტიკულად საკუთარი და ოჯახის უსაფრთხოების გამო უარსაცხადებს ღია საუბარზე და თანამშრომლობაზე, თქვათ ოპოზიციურ პარტიებთან და ასევე მეორე ძალიან მნიშვნელოვანი სიმპტომი, რომელიც აი ყველაფრიდან ჩანს, დღეს ქვეყანაში არის შერჩევითი სამართალი. ესეთი მნიშვნელოვანი ფაქტის აფიშირების შემდეგ არცეთი ძალოვანი სტრუქტურა არ დაინტერესებულა და არ აღზრულა საქმე და არ დაწყებულა ძიების პროცესი. პროკურატურა უნდა გამოიძიოს ნორმალურ ქვეყანაში ფაქტების სახეზია, დამნაშავე პირების სახეზია, არის კონკრეტული ადამიანები, რომელსაც იზა მანამდეც აყენებდა საქმის კურსში მისი თქმით და შესაბამისად, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ მოლოდინი არ გვაქვს, მაგრამ ეს პრეცედენტი უნდა შეიქმნას, ეს საქმე აგიძრება და ეს მთავრი ხელისუფლება თუ არა, მომდენო ხელისუფლება ამას აუცილებლად მიიყვანს ბოლომდე, იმიტომ რომ ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში ყველა არჩევნების გამყალბებელი უნდა დაისაჯოს სამაგალითოდ, რომ ქვეყანაში საბოლოოდ მივიღოთ და ჩატარდეს სამართლიანი არჩევნები. შეხება ქართულ ოცნებას. დეპუტატი გურა მაჭარაშვილი იზა ჩირგაძის შემთხვევას არ იცნობს, მას კერძო ცალკეულ შემთხვევას უწოდებს და უფრო მეტით არც კი იცის, რომ იზა ჩირგაძე არა დამკვირვებელი ოპოზიციიდან, არამედ ადგილზე ცესკოს არჩეული წევრი იყო და სწორედ კომისიის საუბნო კომისიის წევრმა ამხილა ქართული ოცნება არჩევნების გაყალბებაში და არა მაგალითად პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელმა დამკვირვებელმა ადგილზე. გურა მაჭარაშვილი ამტკიცებს, რომ არჩევნები არ გაყალბებულა და თუ ვინმეს რაიმე კითხვა აქვს, მიმართოს საგამო კონკრეტული მოქალაქის გვარი და სახელი ასე თქვენ დაასახელით, რომელიც არ ვიცი, როგორც თქვენ ამბობთ, იყო სადღაც დამკვირვებელი, რომელიღაც უბანზე და მას აქვს რაღაცა პრეტენზია, რა თქმა უნდა ეს იქნება განხილული ისე, როგორც ეს არის გათვალისწინებული კანონმდებლობაში. მე არაერთხელ მითქვამს, რომ ყველა პარტიას ყავდა თავის წარმომადგენელი, ყველა არასამთავრობოს მეტიც დამკვირვებლები ყავდათ და ამას პლუს იყო უცხოელი დამკვირვებლები. გამომდინარე აქედან საერთო ფონი გარწმუნებთ საზოგადოებაში არ
არის ის რომ არჩევნები გაყავდა. Საერთო ფონი როცა იყო საზოგადოებაში რომ არჩევნები გაყავდა, თქვენ იცით რომ მასიურად იყო გამოსვლები იმ წლებს აღარ დაასახელებ, რომელ წლებშიც მოხდა ეს. Ორი დღის გაუჩინარების შემდგომ იზა ჩირგაძე დღეს გუშინ გამოჩნდა გამოკითხვის დროს, დღეს კი ფორმულას მისცა ექსკლუზიური ინტერვიუ, სადაც ფაქტობრივად დაადასტურა კიდევ ერთხელ და გაიმეორა ნათქვამი, მან დაადანაშაულა ქართული ოცნება არჩევნების გაყალბებაში, ის საკუთარ პოზიციას არ ცვლის, თუმცა ამის შემდგომ უკვე დუმილს ამჯობინებს, რადგან თავს არ გრძნობს უსაფრთხოდ და აქვს შანტაჟის მოლოდინი კონკრეტული პირების მხრიდან.